15 ივნისიდან საქართველოში შიდა ტურიზმი იხსნება, ტურისტული სეზონისათვის მოსამზადებელი სამუშაოები კი აქტიურად მიმდინარეობს. ანაგლია განმუხური სანაპირო ზოლზეც, აქ დაწყებულია ბულვარისა და სანაპირო ზოლის მოწესრიგების სამუშაოები, ასევე წესრიგდება აკვაპარკის ტერიტორია, დასრულდა სტიქიის შედეგად დაზიანებული განმუხურის ამფითეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოები, აქტიურად მიმდინარეობს მდინარე ენგურის შესართავთან კაფე რესტორნის რეაბილიტაციის პროცესი, სადაც დამონტაჟდა კიბე და ლიფტი, გაკეთდა, შემინვა, გაიწმინდა და შეიძლება შენობა. Მოგყავს წესრიგში ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ ჩვენს მოსახლეობას ჰქონდეს კომფორტულად დასვენების საშუალება. Ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ კაფე რესტორანი, რომელიც აქ მდებარეობს, მისი სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს, დასრულდება დაახლოებით პირველი ეტაპი ერთ თვეში.